მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო. კაცების დრო თავის ტრადიციულ დროს დაბრუნდა თქვენ სამსახურში და მე და ბატონი გურამ შეროზია ვართ დღეს თქვენი მასპინძლები. ძალიან საინტერესო ორი თემით. პირველი თემა ეს ისეთი თავისებური თემა, რომელსაც გურამი წარმოგიდგენთ. მოკლედ თემასაც და სტუმრებსაც აქვე. Ჩვენ დღევანდელი თემა გახლავთ ოჯახის დაგეგმვა და კერძოდ ეს მოიცავს ძალიან ბევრ ისეთ სიუჟეტს და ნიუანსს, რომელიც აუცილებლად არის გასათვალისწინებელი და რომელიც აუცილებლად შეამცირებს ძალიან ბევრი სერიოზული პრობლემის რიცხვს და მათ სიმძაფრეს. ოღონდ ამასთან დაკავშირებით ჯობესია იმ ადამიანებმა ისაუბრონ, ვინც ექსპერტები არიან და ერკვევიან ამ საკითხში ჩვენზე გაცილებით კარგად და წარმოგიდგენთ ჩვენს დღევანდელ სტუმრებს. ესენი გახლავთ ჰერა 21 თუ 21 21 კი ბატონო ასოციაცია პროგრამის კოორდინატორი მაგდა კოსტავა და მაია პარკაული ექიმი რეპროდუქტოლოგი ამავე ორგანიზაციიდან. მოგესალმებით, მადლობა სტუმრობისთვის. მოგესალმებით. ტერმინი აგვიხსენით. ძალიან მარტივად ჟღერს თითქოს, ასე ვთქვათ, გვერდიდან მაყურებლისთვის ოჯახის დაგეგმვა. რეალურად რა პროცესებს და რა ნიუანსებს შეიძლება ეს ყველაფერი მოიცავდეს. ვისაც გნებოთ იმას შეგიძლიათ მიფასო. ვინაიდან ექიმი რეპროდუქტოლოგი არის ზუსტად ოჯახ ექიმი, რომელიც ეხმარება წყვილს ოჯახის დაგეგმვაში. და ზუსტად აქ ხაზს გაუსვავ იმას, რომ ეს არ არის მხოლოდ ქალების ექიმი. ექიმი რეპროდუქტოლოგი არის მამაკაცების ექიმი, რომელიც ასევე როგორც ქალს, ასევე მამაკაცს ეხმარება ოჯახის დაგეგმვაში. აი აქედან გამომდინარე ზუსტად ის, რომ ეს ოჯახის დაგეგმვა არ არის მარტო ერთი ადამიანის საქმე, ანუ ეს არის წყვილის საქმე, წყვილის ჩართულობა და ის ელემენტარული ცოდნა, რაც უნდა იცოდეს ამ წყვილმა და ექიმ რეპროდუქტოლოგთან ერთად უნდა შეარჩიონ. აი ამ წყვილის ჩართულობით უნდა შეირჩეს ის, ასე ვთქვათ, საჭირო მეთოდი, რომელსაც შემდეგ ისინი თავის ოჯახის დაგეგმვისათვის გამოიყენებენ. ან უსაფრთხო სექსისათვის, არა მარტო ოჯახის დაგეგმვისათვის. აქვე რომ დავამატო, ესე რომ ვთქვათ, ზოგადი განმარტება ოჯახის დაგეგმვის, რას მოიცავს. ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის, ესე რომ ვთქვათ, განმარტებით ოჯახის დაგეგმვა არის სასურველი, დაგეგმილი ოჯახი, სასურველი შვილი, სასურველ დროს. და ოჯახის დაგეგმვის საშუალებები გვაძლევენ, რომ თავიდან ავიცილოთ არასასურველი დაუგეგმავი ორსულობა და დავგეგმოთ ორსულობებს შორის შუალედი, ესე რომ ვთქვათ, რაც ძალიან მნიშვნელოვანია ქალის მომავალი ჯანმრთელობისთვის და შესაბამისად ოჯახის დაგეგმა გვაძლევს ძალიან კარგ შესაძლებლობას იმისთვის, რომ დავგეგმოთ ჩვენ ცხოვრება, ესე რომ ვთქვათ, თანმიმდევრულად ისე, როგორც ჩვენ გვინდა და არ იყოს ძალიან ბევრი გაუთვალისწინებელი ფაქტი ჩვენ ცხოვრებაში, რომელიც შემდეგ უფრო მნიშვნელოვან პრობლემებს აყენებს, მნიშვნელოვანი პრობლემების წინაშე გვაყენებს ჩვენ. შესაბამისად, ეს არის სასურველი ბავშვი, სასურველ დროს. ეს არის ოჯახის დაგეგმვა, ესე რომ ვთქვათ, ძალიან მოკლედ. ძალიან მნიშვნელოვანი თემაა, როგორც მე მესახება. თუმცა რაღაცნაირად მოდი ასე ვთქვათ, რაღაც ესეთი ქიმიკური განწყობა ალბათ საზოგადოებაში მაინც რაღაცნაირად არის. ნუ ჩვენ საზოგადოებას გულისხმობ, რამე თუ ესეთი ტერმინია ოჯახის დაგეგმვა. მე წარმოვიდგინე ერთი წამით, ვთქვათ, მე-19 საუკუნის ქართველებს რო გადმოახედა და ნუ ისინი ამას აკეთებდნენ ტრადიციული, ასე ვთქვათ, მეთოდით და არანაირი ასეთი იჭვიც არ იბადებოდა, 6-6, 7-7, 8-8 შვილი ყავდათ. არ ჩორდებოდნენ არც და ბევრი ის თანამედროვე პრობლემა არ იყო. თუმცა, რასაკვირველია, გეთანხმებით, რომ ძალიან მნიშვნელოვანია თქვენ რასაც ბრძანებთ, ეს მოდი ასე ვთქვათ, აი რაღაც სტატისტიკაც ალბათ თავისთავად არსებობს, რომელიც ჩვენი მაყურებლების უფრო მნიშვნელოვანი იქნება. აი როგორი მომართვიანობა, როგორ არის პროცესი თქვენი დაბეჭდილება. მოდით თქვენ რადგან წინა პერიოდში შეეხეთ და ნახსენით რომ 19 საუკუნიდან რომ ხედავდნენ ახლა ჩვენ ამბობთ რომ მათყავდათ 6-5 შვილი, მაგრამ მოდი მაშინ შევხედოთ აბორტების რიცხვს რამდენი იყო თითო ქალზე აბორტის რიცხვი, როდესაც კონტრაცეფციის საშუალებები არ იყო და მათ არ ქონდათ ინფორმაცია ამის შესახებ.
მიუხედავად იმისა, რომ კონტრაცეფცია და ზოგადად ოჯახის დაგეგმვა კონტრაცეფციის საშუალებით აძლევს იმის შესაძლებლობას ქალს და წყვილს ზოგადად, რომ დაგეგმოს თავისი ოჯახი და თავიდან აირიდოს, თუნდაც არასასრული აბორტი, არასასრული ორსულობა. ამის და მიუხედავად და ეს არ არის მარტო ჩვენი ნათქვამი, სოფლიოში აღიარებული ფაქტია და ერთ-ერთი პრევენციის ყველაზე კარგი შესაძლებლობაა. საზოგადოება არ მიმართავს ამ საშუალებებს ისე, როგორც უნდა მიმართავდეს მას და ძალიან ბევრი სტერეოტიპი და მითი არის ამ საკითხის ირგვლივ და ალბათ ქალბატონი მაია, როგორც თავისი პრაქტიკული გამოცდილებიდან დამეთანხმება, რომ მომართვიანობა და გამოყენება ჯერ კიდევ პრობლემა გას, მაგალითად მოვიყვან სტატისტიკას ბოლო კვლევიდან, რომელიც ესე რომ ვთქვათ, ქალთა ჯანმრთელობის კვლევიდან ქვეყნის, მოსახლეობის 2010 წლის მონაცემებით 53% რაღაც მეთოდს იყენებდა ოჯახის დაგეგმვისთვის და უმეტეს შემთხვევაში ეს არის ბუნებრივი მეთოდები, რომლებიც ძალიან არაეფექტურია და ძალიან ხშირად ძალიან დიდ ცდომილებას იძლევა და ამ შემთხვევაში ხშირია ხოლმე აბორტების რიცხვი. რა მეთოდებია და ბუნებრივი, ანუ მაგალითად ბუნებრივი მეთოდი არის შეწყვეტილი სქესობრივი აქტი, კალენდარული მეთოდი. ანუ როცა კალენდარს უყურებენ, არა. როდესაც იციან, რომელი დღეები არის განაყოფიერებისათვის საშიში. და სხვა შორის აი აქ შევეხები იმას, რომ ზოგადად ჩასახვის საწინააღმდეგო საშუალებების ძებნა ჩვენ წელთა აღრიცხვამდეც კი არის მოპოვებული ეს ჩანაწარები, რომ აი მაგალითად იყენებდნენ წვრილ ქვებს აქლემის საშვილოსნოში შექონდათ დღევანდელი სპირალი, ასე ვთქვათ, საშვილოსნოში და საშუალება. ან კიდევ კონდომი, რომელიც ესეთი უწვრილესი და ჯერ კიდევ ცნობილი არის, რომ უთხელესი, ასე ვთქვათ, ტყავებით იყო და ნაწლავით გამოყენებული ესენი და ამ მეთოდებს უძველესი დროიდან მიმართავდნენ და აღნიშნავ იმას, რომ ამ მხრივ ქალი არის ბევრად უფრო კარგად შესწავლილი და დაცული, ვიდრე მამაკაცი. ანუ მამაკაცის, ასე ვთქვათ, ესეთი წყვილის, ასე ვთქვათ, კონტრაცეფციული საშუალებების შექმნაში დიდი როლი მოდის უფრო ქალის კონტრაცეფციულ საშუალებებზე, ვიდრე მამაკაცი. თუმცა მამაკაცებიც არ დაუჩაგრავს მეცნიერებას და იქაც არის. ხო, არა, ნუ იმედია, რომ ეს რაღაცნაირად, იმიტომ რომ ესეთ სათაური ქვია ჩვენს ток-შოუს, რომ ეს მოგეხსენებათ პირდაპირ გაგებით განცდის. ხას გავსვავ ეს რაღაცას, იმიტომ რომ ჩვენი ხა გვისმენს ალბათ ყველა ასაკობრივი ჯგუფის საზოგადოება, ყველა ასე ვთქვათ, სხვადასხვა განათლების დონის და იმის ხას გავსვავ იმას, რომ ექიმი რეპროდუქტოლოგი ეს არ არის ის ექიმი, რომელიც მხოლოდ იღებს მონაწილეობას, ასე ვთქვათ, კონტრაცეფციული საშუალებების დანერგვაში. არა, კონტრაცეფციული საშუალებები შეიქმნა იმიტომ, რომ ადამიანები გამრავლდნენ კარგად, ყავდეთ ჯანმრთელი შვილები და სასურველი შვილი სასურველ დროს. ქონდეთ შესაძლებლობა ქონდეთ შესაძლებლობა, თუნდაც თუ ჯანმრთელობა არ უწყობს ხელს იმ მომენტში მამაკაცს ან ქალს, მათ თავი დაიცვან ორსულობისაგან. ანუ ნაყოფის ჩასახვისაგან და შემდეგ როცა მათი ჯანმრთელობა უფრო უკეთეს მდგომარეობაში იქნება, მაშინ ჩაისახოს ეს. კი ბატონო. ან ჯანმრთელობის მდგომარეობა, ან შეიძლება რაღაც სხვა გეგმები ქონდეს, შეიძლება ეს იყოს სწავლასთან დაკავშირებული გეგმები, კარიერასთან დაკავშირებული გეგმები და ანუ ამ შემთხვევაში ჩვენ ადამიანებს ვერ ავუკრძალოთ ოჯახის შექმნას და ერთად ყოფნას, ხო? ამ შემთხვევაში მნიშვნელოვანია თუ ორი ადამიანი გადაწყვეტს ერთად ცხოვრებას და ესე რომ ვთქვათ, დაგეგმავს მათ თანაცხოვრებას, მნიშვნელოვანია რომ იყოს ინფორმირებული იმის შესახებ თუ როგორ შეიძლება გარკვეული წესით, გარკვეული საშუალებების გამოყენებით, ესე რომ ვთქვათ, გადაწიონან ორსულობა, გადაავადონ ესე რომ ვთქვათ და მორჩნენ სწავლას და შექმნას სრულფასოვანი ოჯახი, იმიტომ რომ დღეს რეალობაში ვხვდებით ოჯახებს, როდესაც მშობლებს არ აქვთ საკმარისი დრო რომ დაუთმონ შვილებს, ან სწავლობენ, ან უმეტესი ბავშვები იზრდებიან დაუშვათ ბებია და ბაბუასთან, ხო? და შესაბამისად ეს კიდევ უფრო მეტად იმის მაჩვენებელია
ისტორია, რომ რეალურად ადამიანებს პრიორიტეტები ცხოვრებაში იმდენად არ აქვთ კარგად განსაზღვრული და შესაძლებელია ეს ერთ-ერთი მიზეზი ისიც იყოს, რომ არ იყვნენ ინფორმირებული საჭირო დროს ამის შესახებ და აქვე აღნიშნავ თუნდაც ადრეული ქორწინების საკითხს, ამ შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ხშირად ხვდებით, რომ გოგონები ორსულობის გამო თავს ანებებენ სწავლას და სკოლიდან მოდიან ხოლმე. შესაბამისად, ამ გოგონებს აუცილებლად უნდა გქონდეთ ფიქრობ ინფორმაცია იმის შესახებ, რომ არსებობს მსგავსი შესაძლებლობა მათ ცხოვრებაში და რომ რის შესაძლებლობას აძლევს მათ რომ დაგეგმონ თავიანთი მომავალი სწორად საჭირო დროს რომ ესე რომ ვთქვათ მოახდინონ მათი მიზნების რეალიზება. მაგდა თქვენ ბრძანეთ ახლა რომ რაღაცა ეს თანამედროვე ვითარებაში ეს არის მაინც გნებავთ ბიზნესის, გნებავთ სწავლის, გნებავთ საერთოდ მომავალი გეგმების რაღაც კორელაცია ხდება, ხო? ამ მხრივ თქვენთან კონსულტაციებს და გაუტომაიასთან და მაგრამ მე მაინტერესებს რამდენად ეს ცნობადობა არის საზოგადოებაში, იმიტომ რომ ერთია რომ თქვენ ეს იცით, ძალიან კარგი. მეორეა რომ თქვათ გურამან, მე ნაკლებად ჩავერთვები ახლა ალბათ ამ ოჯახის დაგეგმვაში გამომდინარე ჩემი ასაკობრივი მომენტიდან, იმიტომ რომ მე უკვე დავგეგმე და განვახორციელე და მართალი გითხრათ რაღაცა თქვენ გარეშე მოხდა ეს, ასე დაალაგდა ჩემ ცხოვრებაში. მაპატიეთ რომ ესე მოხდა, მაგრამ აწი თუ რამეს გადავწყვეტ, ეგრევე მოგმართავთ, ეს თავისთავად ცხადია, მაგრამ აი გივი და სხვები, მაგრამ რაღაც შორს წავიდეთ. მამაკაცის შვილოსნობის უნარი ქალისაგან განსხვავებით სიცოცხლის ბოლომდე. მაგის იმედი მაქვს და ამიტომ ვარ ძალიან თამამად, რომ თუ რამე გადავწყვიტე, ეგრევე მოვარდები მომენტალურად თქვენთან დავგეგმოთ ერთად. და შეეხება გურამს და გივის, ამათ ეს ყველაფერი წინა აქვს და იმედია რომ შესაბამისად შეკითხვებიც აქვთ ბევრი. და შემდეგ შეკითხვა მე რა თქმა უნდა სტატისტიკასაც გადავავლე თვალი და ვნახე რომ ევროპის ქვეყნებთან შედარებით გაცილებით მაღალი გვაქვს აბორტების მაჩვენებელი, რომელიც საზიანოა ქალის ორგანიზმისთვის, არა ის რომ უბრალოდ თავისუფლდება, უბრალოდ თავისუფლებასაც ვერ დავარქმევ, იმიტომ რომ ჩემთვის ცოტა ესეთი თემაა სენსიტიური, პლუს ის რომ ადრეული კარგი ვიმეტყველოთ ქართულად მიზნობიარე და ის ფაქტებიც რომ ხანდახან ეს არასასურველი ორსულობა ქორწინების მიზეზით შეიძლება გახდეს, ანუ ამას წინ გადავაწყდი ფაქტს, როცა გოგონა დაორსულდა არასრულწლოვანი და მშობლების მხრიდან მოგვარდა პრობლემა იმით, რომ ცოლად შეირთო დამორსულებელმა მამაკაცმა, არ ვიცი სწორად წარმოთქვა და ამის მიხედვით სტანდარტულად უკვე მათი ცხოვრება შეიცვალა და ანება სწავლას თავი ასე შემდეგ. ანუ ძალიან ბევრი პრობლემის მატარებელი შეიძლება იყოს და რას საითკენ მივდივარ, რაზე მინდა რომ გავამახვილო ყურადღება. რა არის ის ძირითადი ფაქტორები და ძირითადი ნიუანსები, რომელიც უნდა იცოდეს ადამიანებმა, იმიტომ რომ ვიცი რომ ცნობადობა არის ძალიან დაბალი ამ კუთხით და განათლების დონე და მინიმუმ სატელევიზიო ეთერი ეს ეთერი რომ გამოვიყენოთ, რომ რაღაცა ნიუანსების შესახებ მაინც ჩავაყენოთ საქმის კურსში. დიახ, ძალიან სასიამოვნო, ასე ვთქვათ, საკითხი წამოჭერით და ძალიან საჭირო. განათლების დონე სამწუხაროდ არ არის ისეთი მაღალი ჩვენთან, როგორც ალბათ დანარჩენ ევროპულ ქვეყნებში, მაგრამ ზუსტად ჩვენი ორგანიზაცია HERA 21 ძალიან ცდილობს, რომ ეს ასე ვთქვათ, ნელ-ნელა როგორღაც საზოგადოების ცოტა ასე ვთქვათ, ინფორმაცია და ინფორმატიულობა რომ ცოტა გავზარდოთ. აღსანიშნავია ის, რომ ზუსტად ოჯახის დაგეგმვის დროს აი ის რომ თუნდაც იმ ადამიანს ცოდნოდა რომ არსებობს გადაუდებელი ანუ ემერჯენსი კონტრაცეფცია რომელიც დაუცველი სქესობრივი აქტიდან პირველი 72 საათის განმავლობაში ანუ 3 დღე-ღამის განმავლობაში მან შეიძლება გამოიყენოს ეს მას არ მიიყვანდა არასასურველ ორსულობამდე და შეიძლება ასე ვთქვათ არასასურველ ქორწინებამდეც. აგრეთვე ეს გადაუდებელი კონტრაცეფცია ძალიან კარგად გამოიყენება ძალადობრივი ზემოქმედების ძალიან მნიშვნელოვანია ეს, იმიტომ რომ ბოლოს და ბოლოს ამ დროს იყო გამოუვალი სიტუაცია და ხშირად აბორტით მთავრდებოდა. ოჯახის დაგეგმვა
მე გავმეორდები იმაში, რომ შეიქმნა იმიტომ, რომ შემცირდეს აბორტის რაოდენობა. აბორტი არის ქალის ჯანმრთელობისათვის. მე სხვა სფეროს არ შევეხები აბორტის. მე მხოლოდ როგორც ექიმი რეპროდუქტოლოგი ვისაუბრებ ჯანმრთელობის თვალსაზრისით. აბორტი, რაც როგორიც არ უნდა დავარქვათ მას უსაფრთხო აბორტი, მედიკამენტური აბორტი, მცირე ვადის აბორტი, აბორტი ქალის ჯანმრთელობისათვის არის ძალიან საზიანო. ამიტომ იმისგან რომ იყოს აცილებული არასასურველი ორსულობის შემდეგ აბორტით შეწყვეტა, აი ამის გამო შეიქმნა სხვა შორის ჰორმონული და ზოგადად კონტრაცეფცია, ჩასახვის საწინააღმდეგო საშუალებები. ამიტომ კონდომი, ანუ პრეზერვატივი, როგორც ამას საზოგადოებაში ეძახიან, ეს არის სხვადასხვა მეთოდებია კონტრაცეფციის, ეს არის ბარიერული მეთოდი. ანუ ესე ეწოდება სამედიცინო ენაზე. ეს არის კონტრაცეფცია, რომელიც იცავს არა მარტო ასე ვთქვათ არასასურველი ორსულობისგან. ის იცავს წყვილს სქესობრივი გზით გადამდები ინფექციებისაგან, რომელიც მე ვფიქრობ, რომ ადამიანის ჯანმრთელობისათვის და მისი შემდგომი როგორც ქალის, ისე მამაკაცის შვილიერებისათვის ძალიან გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს მის ასე ვთქვათ ჯანმრთელობას. ჰორმონული კონტრაცეფცია, ნუ მე შემიძლია უსასრულოდ ვისაუბრო ჰორმონულ კონტრაცეფციაზე, იმიტომ რომ ჩვენ ჰორმონულ კონტრაცეფციას რეპროდუქტოლოგები ვიყენებთ არა მარტო ჩასახვის საწინააღმდეგოდ. ძალიან ბევრი გინეკოლოგიური, ენდოკრინული პათოლოგიების სამკურნალოდ, ზოგჯერ სულ არ ცხოვრობს სქესობრივი ცხოვრებით, მაგრამ ის სვამს, ასე ვთქვათ, კონტრაცეპტივს, ოღონდ სამკურნალო თვალსაზრისით. ხათქვე დავამატებ, რომ თქვენ თავიდან თქვით, რომ გადახედეთ სტატისტიკას და საკმაოდ მაღალი არის აბორტების რიცხვი დღეს საქართველოში. მიუხედავად იმისა, რომ აი თუ გადავხედავთ ბოლო 10 წლეულის ან ბოლო 50 წლის მონაცემებს, აბორტის რიცხვი ნამდვილად ძალიან შემცირებული არის. ერთ ქალზე, ესე რომ ვთქვათ, ქალზე მონაცემით, მაგრამ ის კვლავ ძალიან მაღალი რჩება სხვა ევროპის განვითარებულ ქვეყნებთან შედარებით, რაც იმას ნიშნავს, რომ მოსახლეობაში ინფორმირება და ესე რომ ვთქვათ, ცნობიერება ამ საკითხთან დაკავშირებით კვლავ დაბალია და ამას ჩვენს მოსახლეობასთან და არაერთი საინფორმაციო საგანმანათლებლო, ესე რომ ვთქვათ, შეხვედრა და საქმიანობა ჩაგვიტარებია არაერთ რეგიონში, არაერთ ესე რომ ვთქვათ, სოფელში და ქალაქში და ამას ჩვენ თვითონ ძალიან ფაქტიურად ესე რომ ვთქვათ, ცოცხლად ხვდებით იმას, თუ რა მდგომარეობა ინფორმირების კუთხით, რომ ზოგადად არ ანიჭებენ ამას საკმარის მნიშვნელობას, იმიტომ რომ რეალურად, როდესაც რაღაც გარკვეულ საკითხზე ინფორმაციას არ ფლობ, შესაბამისად ამას მნიშვნელოვნადაც არ აღიქვამ, იმიტომ რომ გააზრებული არ გაქვს რამდენ დადებითი ზეგავლენის მომტანი შეიძლება იყოს შენს ცხოვრებაზე. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ბევრი ადამიანი საუბრობს, რომ უი მე ამას ესე გავაკეთებდი ან გარკვეულ სხვადასხვა მიმართულებით, მაინც ანუ რეალობის აღქმა არ არის და ანუ ამ საკითხს არ აღიქვამენ, ესე რომ ვთქვათ, ძალიან სერიოზულად. თქვენ თავიდან ახსენეთ, რომ ჩვენ გვინდაო ბევრი ბავშვებიო და ყოველთვის ძირითადი, როდესაც ჩვენ თუნდაც კონტრაცეფციაზე და აბორტზე ვსაუბრობთ, პირველი ესე რომ ვთქვათ, რაც მოდის არგუმენტი ეს არის, რომ იცით რა არის ჩვენ დემოგრაფიული პრობლემები გვაქვს, ჩვენ მოსახლეობა და შობადობა გვჭირდება და თქვენ ამის წინააღმდეგი ხართ. პირველი ესე რომ ვთქვათ, არგუმენტი ყოველთვის ეს არის ხოლმე, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ამ არგუმენტს არანაირი ესე რომ ვთქვათ, საფუძველი არ აქვს, იმიტომ რომ კვლევები და ესე რომ ვთქვათ, მტკიცებულებები, რაც არსებობს სოფლიოში და ასევე საქართველოში, ძალიან ნათლად ცხადყავს, მაგალითად 2010 წლის კვლევა იმას, რომ როდესაც გაიზარდა კონტრაცეფციის მოხმარება, მაშინ იყო ყველაზე მაღალი შობადობის მაჩვენებელი და შემცირდა აბორტების რიცხვი. ანუ ჩვენ თუ რაიმე ალტერნატივა არ შევთავაზეთ აბორტის მაგივრად, ესე რომ ვთქვათ, რომელიც არის რადიკალური, რომელიც არის რადიკალური რეალურად, ხო? ანუ ყველა ბავშვი რაც არ უნდა კარგად ვისაუბროთ, ეხლა ყველა ორსულობა ბავშვს არ ვიტყვი, ყველა ორსულობა ვერ იქნება, ანუ რამდენი ესე რომ ვთქვათ, რისკი იმის, რომ ორსულობა დადგეს, შეიძლება ყოველივე სექსუალური კონტაქტის დროს იყოს, ხო და ყველა ორსულობა სასურველი ესე რომ ვთქვათ, დაგეგმილი ვერ იქნება. და შესაბამისად მნიშვნელოვანია, რომ ვიცოდეთ შესაბამისი გზები, ესე რომ ვთქვათ, როგორ შეიძლება
ამ ყველაფრის მოგვარება. გარდა ამისა, გარდა ინფორმაციული ვაკუუმისა, რაც საზოგადოებაში არსებობს და ძირთადად ყველას ეცინება ხოლმე ზოგადად ამ საკითხზე რომ ვსაუბრობთ, თუმცა მე როდესაც აწვდი ინფორმაციას ვერ ხვდება რამდენად მნიშვნელოვანია, უიკი ეხა მაგას რა უფლება უნდა ესე განიხილავენ, ან მაგას რა ცოდნა უნდა. მაგრამ მე რო ეკითხები რეალურად აი ქალბატონი მაია დამეთახო, იმიტომ რომ რეგიონში არის სოფელში ერთად გვიმუშავია, რომ აი რატო დადგა ეს რაღაც, აი როდესაც ცოცხალი ისტორიის მაგალითს განიხილავ მათთან, აუ ესე რომ ყოფილიყო, მე ხვდებიან საკრანდად მნიშვნელოვანია ესეთი საკითხები. უკაცრავად ჩაგერთვებით, თქვა თქვენ რომ ბრძანეთ, განათლების მხრივ ან პროპაგანდა ამის ამ მეთოდოლოგიის. როგორ არის ეს აწყობილი, იმიტომ რომ პრინციპში თქვა ახლა გაქვთ საშუალება ეთერით ისაუბროთ. სხვა დროს თქვა ვიღაცამ შეიძლება ვიღაცას უთხრას და ეს აი თქვა სასკოლო ან თქვა საუნივერსიტეტო რამე პროგრამებში არსებობს ამის საშუალება თუ თქვენი მხოლოდ თქვენ ინიციატივაზე და თქვენ მოიფიქრებთ და თქვა მიხვალთ ვიღაცასთან აი რაღაცა მეთოდოლოგია როგორია თქვენი ამბის მიტანეს სამწუხაროდ ეს დაუშვათ არ გვაქვს სკოლებში განათლება ამ მიმართულებით არც უნივერსიტეტში არ არის განათლება ხელმისაწვდომი ახალგაზრდებს არ აქვთ ამის შესაძლებლობა ანუ სახელმწიფოს მხრიდან ეს არ არის ხარდაჭერილი და შესაბამისად დამოკიდებული არის სხვადასხვა დონორულ დაფინანსებაზე და სხვადასხვა პროექტებზე ძირითადად ესეთი საინფორმაციო საგანმანათლებლო საქმიანობა ხორციელდება სხვადასხვა საერთაშორისო დონორების დაფინანსებით ესე რომ ვთქვათ რომელიც დღესდღეობით თანდათან მცირდება ის ძირითადი დონორები, რომელიც ქვეყანას ყავდა, გადის, იმიტომ რომ ქვეყანამ სტატუსი შეიცვალა, ესე რომ ვთქვათ, უკვე განვითარებად ქვეყნების რიცხვში გადადის და როდესაც ესე რომ ვთქვათ, სტატუსი იცვლის ქვეყანა, მათ არ აქვთ უფლება რომ დარჩნენ და იმუშაონ. რეალურად ძალიან დიდი ფინანსური დანაკლისი იქნება ეს და როგორც რომელიც გამოიწვევს, იმიტომ რომ დიახ, აი 2015 წლამდე მაგალითად გაეროს მოსახლეობის ფონდი და ესე რომ ვთქვათ, USAID-ის მიერ იყო მოწოდებული სხვადასხვა კონტრაცეფციული საშუალებები უფასოდ და სოციალური დაუცველ მოსახლეობას, მოწყვლად მოსახლეობას, რომელსაც ფინანსურად არ აქვს იმის შესაძლებლობა, რომ კონდეს ხელმისაწვდომობა თავდაცვის საშუალებებზე, მათ ჰქონდათ ამაზე ხელმისაწვდომობა უფასოდ, მაგრამ სამწუხაროდ დღესდღეობით ეს რეალობა გვაქვს, რომ ეს მსგავსი, ესე რომ ვთქვათ, შესაძლებლობა აღარ არის. თუმცა მიდის საუბარი და ესე რომ ვთქვათ, ადვოკატირება იმ საკითხზე, რომ სახელმწიფომ აიღოს ეს საკითხი საკუთარ ესე რომ ვთქვათ მმართველობის ქვეშ და ეს მისი ვალდებულებაა პირად, იმიტომ რომ ეს არ არის ესე რომ ვთქვათ ჩემი ქალბატონი მაიას ან რომელიმე პირადი ადამიანის სრული ეს ზოგადად მიღებული ფაქტია, არსებობს ძალიან ბევრი შეთანხმება, საერთაშორისო ძალიან ბევრი კონვენცია, კონფერენცია ამ თემის პოპულარიზაციისადმი მიძღვნილი და ყველა ერთხმად აღიარეს, რომ ეს ძალიან საჭირო, ძალიან მნიშვნელოვანი თემა არის, რომელსაც აუცილებლად უნდა მიექცეს ყურადღება, იმიტომ რომ შორს პერსპექტივაში ძალიან ბევრი ესე რომ ვთქვათ გართულების და ბევრი საკითხის პრევენციის შესაძლებლობას იძლევა. კი ბატონო, მაგდა ჩაგერთვებით, ვახსენეთ ხელმისაწვდომობა ინფორმაციის და რა კი სულ უფრო ცოტა დრო რჩება და გადასმის დასრულებამდე, ამიტომ რომ გაგვესწროთ რომ ისე რომ არ ვთქვათ, მე მაქვს ინფორმაცია რომ თქვენ გაქვთ ძალიან ბევრი ესე ვთქვათ უფასო სერვისი, სადაც წყვილს რომელსაც არ აქვს საკმარისი თანხა გამოყოფილი, არ აქვს მნიშვნელობა საერთოდ არ აქვს თუ ვთქვათ მისი დანაზოგი სხვა მიმართულებით უნდა რომ მოიხმაროს, არსებობს რაღაც საშუალებები, სადაც ძალიან მარტივად და სრულიად უსასყიდლოდ შეუძლია ადამიანებს მიიღოს ინფორმაცია. რა საკითხებზე შეუძლიათ რომ მიიღონ ინფორმაცია და ზოგადად რა შეიძლება იყოს თქვათ უფასო სერვისებში რა შედის? ნებისმიერი ინფორმაცია მათ შეუძლიათ მიიღონ HERA 21-ში, რაც შეეხება ოჯახის დაგეგმვას და სქესობრივი გზით გადაბმების. ანუ კონსულტაცია გაიაროს კონკრეტულ ექიმთან. გაიაროს კონსულტაცია კვალიფიციურ რეპროდუქტოლოგთან. აგრეთვე მას თუ საჭირო შეიქმნება შეიძლება შეირჩეს წყვილთან ერთად კონტრაცეფციული საშუალებები და ჩვენ გვაქვს საშუალება რომ ეს კონტრაცეფციული საშუალებებითაც უზრუნველყოფთ ეს წყვილი. ძალიან მნიშვნელოვანია. ჯგუფი, რომელიც სასურველია რომ ჩვენთან მოვიდეს და მოგმართოს სერვისზე, ეს არის
ახალგაზრდები, რომლებსაც არ აქვთ იმდენი ფინანსური რესურსი, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, ოჯახის დაგეგმვა კონტრაცეფცია არ შედის არანაირ არც სადაზღვეო პაკეტში, სახელმწიფოს სადაზღვეო პაკეტში და არ არის ესე რომ ვთქვათ უფასო მათთვის როგორც ვიცი ხო? დიახ და შესაბამისად ჩვენთვის მნიშვნელოვანია რომ ახალგაზრდებისთვის იყოს ხელმისაწვდომობა, გარდა ამისა სოციალურად დაუცველი ჯგუფის წარმომადგენლები, რომლებიცაც კრიტიკულად ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ მათ ძალიან ბევრი სოციალური სხვა პრობლემა აქვთ, რომელიც და არ აქვთ ესე რომ ვთქვათ შესაძლებლობა ფინანსური იმისა რომ ესე რომ ვთქვათ შეიძინონ ეს საშუალებები და ამიტომ ვცდილობთ რომ მათთვის შევქმნათ ეს მნიშვნელოვანი ესე რომ ვთქვათ ხალხომაა კიდე აი მაგდამ რაც ვზანა ერთი მე როგორც ასე ვთქვათ უბრალო მოგტავმა ასე გავიგე რომ ეს არის თემა დაუშვათ კონტრაცეფციის და კიდევ სხვა მაგრამ რეპროდუქტოლოგი ნიშნავს თუ არა იმას რომ არა ამ გზით მარტო არამედ თქვენი კონსულტაციები ვრცელდებოდეს იმაზეც რასაც ნიშნავს თქვათ პირიქით დაორსულებას რა თქმა უნდა და უფრო ასე ვთქვათ ოჯახის მატებას მაგდამ იცის და ყველა პაციენტმა იცის რომელიც მე მომმართავს რომ მე ჩემი არსით ვარ უშვილობის მკურნალი ექიმი და ოჯახის დაგეგმვას ვიყენებ იმიტომ რომ საქართველოში იყოს ბევრი ჯამრთელი გაჩნდეს ბევრი ჯამრთელი ბავშვი ამ ხრივაც არასოდეს მოსულ წყვილს ყოველთვის უტარებთ ამ მიმართულებითაც კონსულტაციას ვაკვალიანებთ იმიტომ რომ მე ამ ასე ვთქვათ ორგანიზაციის გარდა ვმუშაობ კიდევ სხვა კლინიკებში სადაც ასე ვთქვათ უშვილობის თერაპიასაც ვახორციელებთ და ჩვენ მე ვამისამართებთ ასე ვთქვათ სწორ გზაზე ვაყენებთ. ხო, იმიტომ რომ ერთია დაგეგმვა, ოღონდ დაგეგმვა იმ ხრივ რომ მატებით და რა თქმა უნდა, ოჯახის დაგეგმვა ითვალისწინებს მატებასაც და ჯამრთელ მომავალს. მატებას ისე დროს, როცა ეს არის საჭირო, სასურველი და შესაბამისად ვართ მზად. ძალიან კარგი, პოზიტიური. ძალიან ჩვენი ტრადიციული ნაწილში ვასრულებთ. რეპლიკა ხომ გურამს ამ ოპტიმისტურ ნოტზე ვამთავრებთ. დიდი მადლობა მობრძანებისთვის. საინტერესო სასარგებლო რჩევებისთვის. და როგორც კი, ნუ გურამი და მეც თუ რაღაც გადავწყვიტე და ეგრევე მოგმართავთ. ვიგულეთ თქვენს ამსახვერს. ახლა საანონსო ჭრაზე უნდა გავიდეთ და გივიც მზად არის ამ პროცესში სასარგებლოდ არ გადართოთ. მაშასე დავბრუნდით საანონსო ჭრის მერმე და მინდა გითხრათ რომ ძალიან საინტერესო თემაზე პრინციპულად ვამბობ აი ამას ხას უსვამ ძალიან მნიშვნელოვან თემაზე გვექნება საუბარი ორი სიტყვით რომ ვთქვათ ეს არის წითელი ჯვრის საერთაშორისო კომიტეტის საქმიანობა ნახავთ ახლა სიუჟეტს რომელიც თამარ ასათიანმა მოამზადა და დავბრუნდებით სტუმართან ერთად არ გადარდოთ წლის მაისიდან აგვისტომდე წითელი ჯვარი 30-ზე მეტი პოტენციური სამარხის გახსნას გეგმავს. 90-იანი წლების კონფლიქტისა და 2008 წლის აგვისტოს ომის დროს უგზო უკლოდ დაკარგულ ადამიანთა ნეშთების მოსაძიებლად. ინფორმაცია ამ სამარხების შესახებ ქართველი, აფხაზი, ოსი და რუსი მონაწილეების მეშვეობით შეგროვდა. გათხრების შიდა ქართლში, იმერეთში, აფხაზეთსა და თბილისის შემოგარენში ჩატარდება. სხვადასხვა საომარ მოქმედებებთან დაკავშირებით საქართველოში უამრავი დაკარგული ადამიანია. ჩვენი ორგანიზაცია წითელი ჯვარი ცდილობს უგზო-უკლოდ დაკარგული ადამიანების ოჯახებს მათი ცხედრების დაბრუნებაში დავეხმაროთ. ცდილობთ დავეხმაროთ დაკარგული ადამიანების ოჯახებს ფსიქოსოციალური, ეკონომიკური და ლეგალური კუთხით. ICRC მუშაობს სხვადასხვა სამთავრობო წარმომადგენლებთან და მნიშვნელოვან აქტორებთან, რომლებიც გვეხმარებიან მივაღწიოთ ჩვენ მიზნებს. ამ პროცესში ძალიან მნიშვნელოვანია რომ გავაგრძელოთ თანამშრომლობა სამთავრობო წარმომადგენლებთან და სხვა მნიშვნელოვან ადამიანებთან, რომლებმაც შეიძლება გააძლიერონ ჩვენი მიზნები, რომ დავაკმაყოფილოთ ოჯახების საჭიროებები. ეს პროცესი არ არის პოლიტიკური და აქვს მხოლოდ ჰუმანიტარული მიზნები. 3 მაის გორში გათხრების მორიგი ეტაპი დაიწყო. ექსპერტ-ანთროპოლოგები გორში 2 სამარხს ხსნიან, რის შედეგადაც სავარაუდოდ უგზო-უკლოდ დაკარგული 150 ადამიანის ნეშთი იქნება მოძიებული.
ახლა ჩვენ ვაკეთებთ ექსკავაციას იმ სამარხის, სადაც ადამიანების ნეშტებია. სამუშაოს შესასრულებლად ყველა საერთაშორისო სტანდარტს ვიყენებთ. უგზო-უკვლოდ დაკარგულ პირთა სამარხების აღმოჩენისას ამ ეტაპზე შეუძლებელია მათი ვინაობის დასახელება. ამოცნობის პროცესი ხანგრძლივია და მრავალი პროცედურის ჩატარებას ითვალისწინებს. მნიშვნელოვანია, რომ წითელ ჯვარს მოწვეულ ექსპერტებთან ერთად ადგილობრივი არქეოლოგებიც ყავს დაქირავებული და ერთობლივად ერთმანეთის გვერდში დგომით მუშაობენ. 2010-2016 წლებში 259 ადამიანის ნეშთი იქნა აღმოჩენილი, რომელთაგან 107 ამოცნობილია. დანარჩენი 142 ნეშთის ამოცნობის პროცესი ამჟამად მიმდინარეობს. ვინ გიშვებს რომ წახვიდე და ასეს მიცვალებული რო გადმოასვენო. შარშან დნმ-ის ანალიზებამდე მივედით. ახლა ასე უცბად კი არ იქნება 1 წელიწადში და 2-ში. ამ პროცესში დრო ყველაზე დიდი მტერია, მაგრამ ბევრ ნაკვალევს შლის. საქართველოში ამ დრომდე 2000 ადამიანი ითვლება დაკარგულად, რომელთა ძებნა დღემდე გრძელდება. მაშასე ვნახეთ თამარ ასათიანის მომზადებული სიუჟეტი და წარმოვიდგენთ ჩვენ სტუმარს, ქალბატონ მაია ქარდავას, მოგესალმებით, რომელიც არის წითელი ჯვრის საერთაშორისო კომიტეტის, აი ამ კონკრეტულად კომუნიკაციის განყოფილების ხელმძღვანელი და სწორედ ეს კომუნიკაცია იმის მიზეზი, რომ ჩვენ ერთად ვართ დღეს ეთერში. მოგესალმებით, მადლობა სტუმრობისთვის. მე როგორც ვიცი, აი ამ მომზადებული ინფორმაციით იწყება ძალიან მნიშვნელოვანი პროცედურა, ეს არის აი ამ 30 სამარხის 30-ზე მეტი. 30-ზე მეტი და აი ამასთან გათხრასთან დაკავშირებით ეს ძალიან მტკივნეული თემაა, უგზო-უკვლოდ დაკარგული ადამიანების მოსაძიებლად, რომელშიც ძალიან აქტიურად არის ჩართული სწორედ წითელი ჯვრის საერთაშორისო კომიტეტი და რო გითხრათ ქალბატონ მაია, რა პროცესი იწყება და მე როგორც ვიცი ეს ჯერჯერობით ამ წუთში არის 2 რეგიონზე, გორის და კასპიის. გეტყვით. ალბათ უფრო სწორი იქნება ვთქვათ, რომ პროცესი გრძელდება. იმიტომ რომ პროცესი დაიწყო რეალურად 2010 წელს, როდესაც წითელი ჯვრის საერთაშორისო კომიტეტის ეგიდით შეიქმნა 2 ჰუმანიტარული საკოორდინაციო მექანიზმი. ერთი 60-ანა მოიძიოს 92-93 წლების კონფლიქტის, აფხაზეთის კონფლიქტის დროს და მის შემდგომ პერიოდში გაუჩინარებული ადამიანები, ხოლო მეორე შესაბამისად მუშაობს ცხინვალის მიმართულებით, ანუ 90-იან წლების კონფლიქტი და 2008 წლის აგვისტოს კონფლიქტი. აქვე გეტყვით, რომ დღეისათვის საქართველოში 2500 ადამიანი არის უგზო-უკვლოდ გაუჩინარებული. თუ გავითვალისწინებთ, რამდენად პატარაა საქართველო, ეს ციფრი მართლაც ძალიან დიდი ციფრია და სწორედ გამომდინარე იქიდან, რომ გაუჩინარებული ადამიანები, ასევე მათი ოჯახის წევრები ითვლებიან საერთაშორისო სამართლის მიხედვით ომის მსხვერპლად, ხოლო ჩვენი ორგანიზაციის მანდატი მოგეხსენებათ გულისხმობს საომარი კონფლიქტების ზონაში მუშაობას და ომის მსხვერპლთათვის დახმარების აღმოჩენას, სწორედ ამ მოსაზრებით 2010 წელს დავიწყეთ ეს საქმიანობა. საქართველო არ არის გამონაკლისი სხვა კონტექსტებში, თქვენ იცით ყოფილი იუგოსლავია, იგივე შრი-ლანკა, იგივე კოლუმბია და ასე შემდეგ უგზო-უკვლოდ გაუჩინარების პრობლემა საკმაოდ სერიოზულად დგას. ასე რომ ეს ერთ-ერთი ძირითადი მიმართულება, თავისუფლად შემიძლია ვთქვა, რომ დღეისათვის საქართველოში განხორციელებულ საქმიანობებს შორის ერთ-ერთი მთავარი გახლავთ უგზო-უკვლოდ დაკარგულთა მოძიება. თქვენ შეეხეთ 30-ზე მეტი სამარხის გახსნას, მაისიდან სექტემბრის თვემდე გვაქვს დაგეგმილი. ეს არის შემდეგი ეტაპი, იმიტომ რომ ამ საკოორდინაციო მექანიზმის დაარსების დღიდან 2016 წლის ჩათვლით მოხერხდა 31 სამარხის გახსნა. ეს როგორც ინდივიდუალური, ასევე ჯგუფურ სამარხებზეა საუბარი და ამ გათხრების შედეგად 259 ადამიანის ნეშტი იქნა მოძიებული. 259 ადამიანის ნეშტი და თუ გავითვალისწინებთ, რომ 5 წლის განმავლობაში, ვთქვათ 31 სამარხი გაიხსნა, ამ 4 თვეში გავხსნით 30-ზე მეტ სამარხს, ასე რომ მოლოდინი გვაქვს არსებული ინფორმაციის მიხედვით, რომ სავარაუდოდ სადღაც 150-მდე ადამიანის ნეშტის მოძიება უნდა შევძლოთ, თუმცა ეს ის შემთხვევა, როდესაც ეს მხოლოდ ვარაუდის დონეზე შეიძლება რჩებოდეს, იმიტომ რომ ჩვენ გამოცდილება ცხადყოფს, რომ გვაქვს ინფორმაცია ვთქვათ სამარხზე გახსნი და იქ შეიძლება არ აღმოჩნდეს ნეშტი. ქალბატონ, რა მეინტერესებს თვითონ მეთოდი ამ მოძიების, ანუ რაღაცა ინფორმაციას ღებულობთ, რომ არის სადღაც სამარხი.
თქვა. დიახ. სწორედ ამ საკოორდინაციო მექანიზმის ფარგლებში მე დამავიწყდა აღმენიშნა რომ თქვა აფხაზეთის მიმართულებაზე ქართველი და აფხაზი მონაწილეები არიან, ხოლო ცხინვალის რეგიონის მიმართულებაზე ქართველები, ოსები და რუსები მონაწილეობენ. და ამ საკოორდინაციო მექანიზმის თავარი ამოცანა რომ ნებისმიერ ინფორმაცია, რომელიც შეიძლება წაადგეს მოძიებას ამ ადამიანების გაცვალონ მონაწილეებმა და შემდეგ ამ ინფორმაციაზე დაყრდნობით შეუძლებ ჩვენ მუშაობის წარმართვას. აქვე ვიტყვი რომ ინფორმაციის სიზუსტე არის ალბათ ის ღერძი, რაზეც დგას ეს საქმიანობა, იმიტომ რომ ამდენი წელი გავიდა მით უმეტეს 25 წელი აფხაზეთის კონფლიქტის შემდეგ ძალიან ბევრი კვალი იშლება, რელიეფი იცვლება მოგეხსენებათ და მოწმეებიც კი ადამიანები, რომლებიც გვაწვდიან ჩვენ ინფორმაციას და ფაქტიურად ყოველდღე მოდის ჩვენს ოფისში ადამიანები, არიან ყოფილი სამხედრო პირები, სამოქალაქო პირები, დევნილები და ასე შემდეგ. ნებისმიერი ინფორმაცია ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია და თუ მომეცემა საშუალება თქვენი გადაცემის მენელსაც მივმართავ ამ თხოვნით, თუ კი რაიმე სახის ინფორმაცია არსებობს, აუცილებლად მოგვართონ, იმიტომ რომ შეიძლება გადამწყვეტი აღმოჩნდეს. ხალხნამაია, ან პროცედურულად რო ვისაუბროთ, ანუ როგორ შედგება და რისგან არის ესე თქვა დაკავშირებული, ანუ გასაგებია ერთ-ერთი არის ის რომ მოიწევს ადამიანმა ინფორმაცია და თუ რამეს ფლობენ აუცილებლად მოგმართონ. ანუ დაახლოებით როგორია ესე თქვა პროცესი ამ ყველაფრის და რა დროებთან არის დაკავშირებული? თქვენ თუ მეკითხებით საკოორდინაციო მექანიზმის მუშაობაზე, გარკვეული რეგულარობით იკრიბება და მუშაობს ეს მექანიზმი. თავმჯდომარე ყოველთვის არის წითელი ჯვრის საერთაშორისო კომიტეტი გამომდინარე მისი ნეიტრალური სტატუსიდან, ნეიტრალური შუამავლის სტატუსიდან. შემდეგ, როდესაც მოხდება ინფორმაციის გაცვლა, ჩვენ ვამოწმებთ ამ ინფორმაციას იმდენად, რამდენადაც ეს შემოწმება შესაძლებელია. უშუალოდ გათხრებს ახორციელებს ჩვენი ექსპერტები, ექსპერტ-ანთროპოლოგები. წელწლევანდელ გათხრებში განსხვავება ისიც არის, რომ ეს უკვე შერეული ჯგუფი იქნება, ქართველი ექსპერტებიც მონაწილეობენ, ქართველი და უცხოელი ექსპერტების შერეული ჯგუფი მუშაობს. 3 მაისს დავიწყეთ გათხრა გორში, რაც შეეხება ლოკაციას თქვენს მკითხეთ, დავიწყეთ გორიდან, მაგრამ მთელი ამ 4 თვის განმავლობაში გეკავთ ეს იქნება შიდა ქართლში, იმერეთში, აფხაზეთში, ცხინვალის რეგიონში, თბილისში და მის შემოგარენში. ანუ საკმაოდ დიდი გეოგრაფია აქვს. დიდი არეალია. საკმაოდ დიდი არეალია და ჩვენ დიდი იმედი გვაქვს, რომ ის ინფორმაცია, რაც წინასწარ არსებობს, ადასტურდება და შევძლებთ ნეშტების მოძიებას იმ რაოდენობით, რა რაოდენობითაც გვაქვს ინფორმაცია. და კიდე ერთი ესეთი მომენტია, რომელიც ვთქვათ, ტექნოლოგია ამის ყველაფერთან რაღაც გენეტიკურ ინფორმაციას ალბათ გულისხმობს, ხო? იმიტომ რომ ოჯახის ინფორმაცია აქვს რაღაცა ტიპის მატარებელი უნდა გქონდეთ ალბათ აღებული DNK-ს თუ არ ვიცი. საკმაოდ კომპლექსური პროცესია, გეტყვით რომ ამოცნობა რომ შესაძლებელი გახდეს აბსოლუტური სიზუსტით, ამისათვის რამდენიმე ეტაპად მიმდინარეობდა სამუშაო, ჯერ შევაგროვეთ ეგრეთ წოდებული გარდაცვალების წინარე მონაცემები, ანტემორტემ მონაცემები, შეიქმნა სპეციალური ელექტრონული ბაზა, ანუ ვინც ნახა შესაძლო ადამიანი გაუჩინარებდა ბოლოს თქვა რა ეცვა, რა დენტალური სურათი იყო, იქ მოტეხილობას ყველაფერს მნიშვნელობა აქვს. ეს მონაცემთა ბაზა არის ერთი, რაც გროვდება. შემდეგ უშუალოდ პირველი რიგის სიხლის მიერ ნათესავებისგან მათი თანხმობის შემთხვევაში მოვიპოვებთ ბიოლოგიურ ნიმუშს. ამ შემთხვევაში ეს არის ნერწყვი, რომელიც ლოკის კედლიდან უნდა იქნეს აუცილებლად აღებული. შემდეგ ნეშტის აღმოჩენის შემთხვევაში პირველი ეტაპი არის ანთროპოლოგიური ანალიზი, აუცილებლად ხდება თვითონ სამარხის შესწავლა, იმიტომ რომ სამარხი ხშირ შემთხვევაში შეიცავს ძალიან ბევრ ინფორმაციას, რაც ამოცნობაში შეიძლება დაგვეხმაროს და შემდეგ როგორც თქვენ ბრძანეთ, ეს არის დნმ-ის შედარება ახლობლის ნიმუშთან. ამისათვის ჩვენ მივმართავთ ზაგრების საერთაშორისო ლაბორატორიას, რომელსაც საკმაოდ დიდი გამოცდილება აქვს ამ სფეროში. იუგოსლავიის კონფლიქტის შედეგად შექმნა. მათ აქვს ძალიან დიდი გამოცდილება და ჩვენ ზაგრების ლაბორატორიაში ვახორციელებთ ამ დნმ ანალიზის. და ეს ლოყარო ბრძანეთ ეს რაიმე სპეციფიური რატომ თქვა ლოყარო სიტყვაზე? ეპითელიის უჯრედებიც უნდა მოხდეს. და რატომღაც ითვლება, რომ სისხლით ხდება ამ დროს ყველაზე ზუსტად თურმე ინფორმაციას ნერწყვი ინახავს. ესეთი დეტალია რა. კიდევ ერთი მომენტი, რომელიც თქვათ თუ ქონიათ, არ ვიცი, ნუ ერთი არის ეს თქვათ აფხაზეთის ცნობილი მოვლენები, აქ ამ შემთხვევაში ცხინვალის რეგიონთან, სხვა რამ, აი თქვათ იმერეთი ბრძანეთ რაღაც, აი ამ სამარხებთან დაკავშირებით სხვა რამ ინფორმაცია არის ხოლმე, თქვათ დაიკარგა ადამიანი, რომელიც არ იყო შეიძლება თქვათ კონფლიქტის მონაწილე და უგზო-უგლოდ არის დაკარგული. შეიძლება ასეთიც
ჩვენ მუშაობთ უშუალოდ კონფლიქტთან დაკავშირებულ გაუჩინარებაზე. თქვენ მოგეხსენებათ, რომ მით უმეტეს დღევანდელ მსოფლიოში მიგრაცია არის ერთ-ერთი სერიოზული პრობლემა, სადაც გაუჩინარების პრობლემა დგას, თუმცა ჩვენ ამ შემთხვევაში ვსაუბრობთ კონფლიქტთან დაკავშირებით გაუჩინარებაზე, დიახ. ეს ძალიან, იმიტომ რომ მე ვიცი ინფორმაციულადაც მარტო ტელევიზიიდან არა, რომ ბევრი არის ესე გაუჩინარებული იმ პერიოდში და ამის დიდი საშვილიშვილო საქმე. კი, ოთარა, დაგეთანხმები იმაში, რომ შეიძლება ვთქვათ კონფლიქტის პერიოდში გაუჩინარდა, არ იყოს პირდაპირ იდენტიფიცირებული კონფლიქტთან, თუმცა რაღაც დოზით იყოს ჩარება, ძალიან საინტერესო კითხვა იყო პრინციპში, დაუშვათ მოხდა ადამიანი, რომელიც არ არის აღრიცხული ოფიციალურად, რომ იყო უშუალო მონაწილე კონფლიქტის, მაგრამ კონფლიქტის დროს ზარალდება, ვთქვათ, მშვიდობიანი მოსახლეობაც, როდესაც იმ შემოგარენში ხდება ვიღაც ცხოვრობს კონკრეტულად. ანუ ამ შემთხვევაში როგორ ხდება გამიჯვნა და როგორ ხდება იდენტიფიცირება, ვთქვათ, ვინ შეიძლება იყოს. კარგი შეკითხვა, მე აქ ალბათ აღნიშნავ, რომ მე ვახსენე 2500 ადამიანი. როდესაც რიცხვებზეა საუბარი, ჩვენ ვენდობით იმ რიცხვებს, რომელიც ჩვენმა ორგანიზაციამ თვითონ შეაგროვა. ანუ ეს 2500 ადამიანი თავიანთი ოჯახის წევრებმა დაარეგისტრირეს წითელი ჯვრის საერთაშორისო კომიტეტში. ამიტომ შეიძლება ეს ციფრი მეტიც იყოს. ჩვენ არ ვიცით, თუმცა ჩვენ გვქონდა მცდელობა მაქსიმალურად ძალიან რთულია მოიძიო, მაგალითად იყო ოჯახები, რომლებიც დაარეგისტრირეს, შემდეგ თქვა დევნილების ოჯახები, რომლებიც შეიცვალეს საცხოვრებელი ადგილი და ძალიან დიდი ძალისხმევა დაგჭირდა, რომ ისევ მიგვეკლია მათთვის. ანუ ოჯახი თვითონ თუ არ დაარეგისტრირდება ჩვენთან, ჩვენ რა თქმა უნდა თუ არ განაცხადებს. ჩვენი აი ამ მთელი პროგრამის ძირითადი მიზანი არის, ჩვენ ესეც ვამბობთ, არსებობს ესეთი საერთაშორისოდ აღიარებული სლოგანი, ოჯახებს აქვთ უფლება იცოდნენ. ანუ თავიანთი გაუჩინარებული ახლობლის ხვედრის შესახებ, მისი ადგილსამყოფელის შესახებ და ჩვენი როგორც ჰუმანიტარული ორგანიზაციის ამოცანაა დავეხმაროთ მათ ამ პასუხების მოძიებაში. თუმცა აქვე ხაზგას მინდა აღვნიშნო, რომ იგივე საერთაშორისო სამართლით პირველი სკოლისა სახელმწიფო არის ვალდებული ეს პასუხები მოიძიოს. ჩვენ ამ შემთხვევაში უფრო მოვისაზრებით ალბათ როგორც ტექნიკური დამხმარე შემსრულებელი ასისტირება თქვა. დიახ, ანუ ამ შემთხვევაში აქვე აღნიშნა, რომ ძალიან წარმატებულად მუშაობს ის ორი საკოორდინაციო მექანიზმი, რომელსაც მოგახსენებდით და ამან გახადა ალბათ შესაძლებელი ის, რომ ჩვენ გავზარდეთ მასშტაბები ამ საქმიანობის, როგორც მოგახსენეთ. მე გითხარით, რომ 259 აქამდე მოძიებული ნეშტიდან 107-ია ჯერჯერობით ამოცნობილი. დიდი უმრავლესობა აფხაზეთის კონფლიქტია, მაინც აი საერთო სტატისტიკაში, მხოლოდ 7 მაგალითად ამ 7-დან იყო 2008 წლის აგვისტოს მსხვერპლი. დანარჩენი ნეშტის იდენტიფიცირების პროცესი გრძელდება და გითხრათ, რომ მე აღწერე ხო მეტნაკლებად როგორ ხდება ეს ამოცნობის პროცესი, საკმაოდ გრძელვადიანი, აი დროში ძალიან გაჭირვებული შეიძლება აღმოჩნდეს, უხეშად შეიძლება 1 წლამდეც გაგრძელდეს. ამიტომ ჩვენ ყოველთვის ოჯახებს მოგეხსენებათ, რომ უკვე ქართულმა მედიამ გააშუქა არაერთხელ ეს გადაცემული ნეშტების დაკრძალვის პატივით დაკრძალვის ფაქტები. ხო, ოჯახებს, რომელსაც ჯერ არ მიუღია საკუთარი ახლობლის ნეშტი, ბუნებრივია ეს მოლოდინი უფრო გამძაფრებული აქვს, ამიტომ ჩვენ გვიწევს კიდევ ერთხელ შევახსენოთ, რომ სამწუხაროდ გრძელვადიანია ეს პროცესი, თუმცა ჩვენ იმედი გვაქვს, რომ შევძლებთ. და კიდე აი თქვენ ბრძანეთ ამ სამარხებთან და თვითონ ინფორმაცია როგორ მოდის ხოლმე, თქვათ წითელი ჯვრის საერთაშორისო კომიტეტში დაუშვოთ ვიღაცამ თქვა რომ იცით მგონი იქ არის აი ესეთი რაღაცეებიც არის თუ ნებისმიერ ინფორმაციას ვკრებთ ჩვენ ნებისმიერს, იმიტომ რომ როგორც მოგახსენეთ, დრო ძალიან გვემტერება. ამიტომ სანამ არიან მოწმეები, თვითმხილველები, სანამ არიან ადამიანები, ვისაც შეუძლია რაიმე სახის ხელჩასაჭედი ინფორმაცია მოგვაწოდოს, ჩვენ რა თქმა უნდა ამ ინფორმაციას ვაგროვებთ და შემდეგ ბუნებრივია გაგვაქვს ის საკოორდინაციო მექანიზმის შეხვედრაზე. იმიტომ რომ ეს უნდა იყოს შეჯერებული და კოორდინირებული მუშაობა და შემდეგ ძირითადი წყარო ინფორმაციის ეს არის. და ამ საკოორდინაციო საბჭო, მექანიზმი როგორც არის, რომ მონაწილეობენ, ესე იგი, იგულისხმება რომელიღაც სამარხი შეიძლება დარჩა აფხაზეთის ტერიტორიის იმ ნაწილში, სადაც ჩვენ წვდომა ადვილად არ აქვს. ანუ შეიძლება მე მოხდეს შეთანხმება. სწორედ ამას გულისხმობ, გათხრილი სამარხებიდან უმრავლესობა იყო აფხაზეთში. და ეხლაც ამ რაუნდში ჩვენ სადღაც ივნისის თვიდან უკვე აფხაზეთშიც დავიწყეთ. აი აქ რო არის ინფორმაცია, რაც შეეხება გორს და კასპს, ესენი აქეთ ჩვენს ტერიტორიას გულისხმობენ, სადაც მიგვიწვდება ხელი. დიახ. და უფრო თქვათ, მოდი ესე ვთქვათ, ადვილად ხდება ეს. იცით რა, ადვილი
პრინციპში ჩვენთვის არ არის გამომდინარე იქიდან, რომ როგორც საერთაშორისო ორგანიზაციას, საერთაშორისო ექსპერტებს ძალიან მარტივად მიგვიწვდება ნებისმიერ თუ კი შეთანხმება მოხდება საკოორდინაციო მექანიზმის ფარგლებში, შემდეგ უკვე აღსრულება ტექნიკური ჩვენთვის არ არის რთული. და კიდევ სხვა პროფილი რა აქვს, თქვათ აი წითელი ჯვრის საერთაშორისო კომიტეტს ამ კონკრეტულად ამ ძალიან დიდი და მამულიშვილური უზოგად დაკარგულთა საკითხთან დაკავშირებით ასევე ალბათ უნდა აღინიშნოს ამ პროგრამის ფარგლებში ჩვენ 5 წელია ვახორციელებთ ეგრეთ წოდებული თანადგომის პროექტს. რაც გულისხმობს უპირველეს ყოვლისა ამ ოჯახებისთვის ფსიქოლოგიური დახმარების აღმოჩენას, ასევე ამ პროგრამაში ჩართულები არიან ქართული არასამთავრობო ორგანიზაციები, მაგალითად ახალგაზრდა ექიმთა და ფსიქოლოგთა ასოციაცია ქსენონი, წამების მსხვერპლთა სარეაბილიტაციო ცენტრი ნაბიჯი მომავლისკენ, კერძო ექსპერტები, ფსიქოლოგები, რომლებიც ეხმარებიან ამ ადამიანებს გაუკლავდნენ თავიანთ ესეთი ცნება არსებობს ორაზროვანი დანაკარგის ცნება ფსიქოლოგიაში, რომ ერთია როდესაც იცი რომ გარდაცვლილია გაქვს საფლავის შეგუების მექანიზმი სხვანაირად მუშაობს, მეორეა როდესაც არ იცი და ბოლომდე მოლოდინი გაქვს რომ აი სადღაც ცოცხალია, აი სადღაც იმალება ვერ მოდის. მე მახსოვს როდესაც ვიწყებდით ამ მიმართულებით მუშაობას, ერთ-ერთი ესეთი ჯგუფური აქტივობა იყო ეკლესიაში მოისურვეს ოჯახის წევრებმა წასვლა, დედებმა ძირითადად და იქ შეიქმნა ესეთი დილემა რომ აი სადავანთო სანთელი ცოცხალთან თუ ვილოცო მისთვის როგორც გარდაცვლილისთვის და ძალიან ბევრი ვარს ამბობდა რომ გარდაცვლილისთვის როგორც გარდაცვლილისთვის აენთო სანთელი ხო ეს საშინელი ტრაგედია ამიტომ ეს თანადგომის პროექტი ძალიან მნიშვნელოვანი იყო თვითონ მე ამას გეუბნებით მათი შეხედულების ესე ვთქვათ მათ ინფორმაციაზე დაყნობით ასევე ძალიან მნიშვნელოვანი იყო იურიდიული დახმარება რომელიც მათ გაეწიათ ამ თანადგომის პროგრამის ფარგლებში შემთხვევაში ამ ადამიანებმა ისინი ძირითადად ასაკოვანი ხალხია, მათ არ იციან თავიანთი უფლებები, ვთქვათ, რას გულისხმობს საქართველოს კანონმდებლობა უგზავნოთ, როდესაც ხარ უგზავნოთ დაკარგულის ოჯახის წევრი, ვთქვათ, რა გეკუთვნის იქ, რა შეღავათია და ასე შემდეგ. ამაში ვუწევდით დახმარებას. აქვე, რადგან ვახსენე ორაზროვანი დანაკარგი, ალბათ მნიშვნელოვანი აღინიშნოს, რომ ჩვენი სპეციალისტები და ასევე ქართველი ექსპერტები, ფსიქოლოგები, ფსიქიატრები გაერთიანებული არიან აკადემიურ სამუშაო ჯგუფში და მიმდინარეობს მუშაობა, რათა ქართული უნივერსიტეტების კურიკულაში შევიდეს ორაზროვანი დანაკარგის ცნება. ანუ მომავალი ფსიქოლოგები უნივერსიტეტიდან გაეცნობიან ამ პრობლემას და ეცოდინებთ, იმიტომ რომ ეს განსხვავებული თემა, განსხვავებულ მიდგომას საჭიროებს და მომავალ ფსიქოლოგებს ექნებათ ეს ინფორმაცია უკვე უნივერსიტეტის მერხიდან. ძალიან კარგი და თანადგომის ფარგლებში ანუ ძალიან საინტერესო იქნება ბუნებრივია რომ ამ ადამიანებმა რა თქმა უნდა იცოდნენ. არსებობს თუ არა რამე ვთქვათ გადაცემაში ვერ მოახერხებთ ალბათ ყველაფრის თქმას და ინფორმირებას ამ ადამიანების ვთქვათ რა ეკუთვნით რის უფლებები აქვთ როგორ შეიძლება რაღაცები გააკეთონ. არსებობს თუ არა რაღაც წყარო რესურსი სადაც შეუძლიათ ამ ადამიანებმა გამოითხოვონ ინფორმაცია შეიძლება იყოს ინტერნეტ წყარო შეიძლება იყოს მისვლა სადღაც კონსულტირება იცით რა თანადგომის ფარგლებში თუ არის თანადგომის პროგრამის ფარგლებში ვაკეთებთ ამას და ეს შეხვედრები შეიძლება იყოს ინდივიდუალური შეხვედრები, შეიძლება იყოს ჯგუფური შეხვედრები, იმიტომ რომ მაგალითად ზოგი ოჯახის წევრს იმდანაც სერიოზული პრობლემა აქვს, რომ არ შეუძლია ჯგუფში მუშაობა, ამ შემთხვევაში განვიხილავთ ბინაში ვიზიტს. ანუ ამ პროგრამის ფარგლებში ჩვენ ვაწვდით მას ინფორმაციას, ეს ცალკე რესურს მე ვერ დაგისახელებთ ისინი, აი ჩვენი არასამთავრობო ორგანიზაციების ჩართულობით იღებდნენ ამ ინფორმაციას. ხო, ანუ იღებენ დღემდე და დღემდე შეუძლიათ მიმართონ და ხონ არის ასევე განსაკუთრებით რთული მომენტებისთვის მათი მომზადება, ანუ როდესაც მოხდება ადამიანის იდენტიფიცირება, ამოცნობა, ბუნებრივია ოჯახის წევრი უნდა შემზადდეს საამისოდ და ამას სწორედ ჩვენი ფსიქოლოგები აკეთებენ ამ პროგრამის ფარგლებში. ნუ მოდი ასე ვთქვათ, ადამიანები ვართ, ყველანი მესმის რომ არის ძალიან ძიმე, ანუ რწმუნებადობა აი ამ ვთქვათ რაღაცა ცნობა, ვთქვათ რაღაცა, იმიტომ რომ შეიძლება ადამიანს ნახვა ვეღარ შეძლოს იმდენი წელია გასული და ნუ უბრალოდ აი ამ ანალიზების და ამ ვთქვათ თქვენი დასკვნის საფუძველზე ხდება მტკიცებულება იმის რომ ეს ადამიანი სწორედ ის არის. ეს მნიშვნელოვანი ნიუანსი რასაც თქვენ შეეხეთ, როდესაც მოხდება ამოცნობა ნეშტის, მაშინ შესაბამისად საქართველოს შესაბამისი ორგანოები გასცემენ ჩვეულებრივ გარდაცვალების სერტიფიკატს. ხშირ შემთხვევაში ამ ოჯახების პრობლემა ის გახლდათ, რომ მათ არ ქონდათ ეს გარდაცვალების სერტიფიკატი, შესაბამისად იქ კანონმდებლობა მათთვის არ ითვალისწინებდა არაფერს. არა, ისედაც არის ცნობილია, თუ გაუჩინარებულია და ასეა, ის არ ითვლება გარდაცვლილად. ნუ რაღაც პერიოდში. ასე რომ ამ ამოცნობის შემდეგ შესაბამისი ორგანოები გასცემენ გარდაცვალების სერტიფიკატს, ამოცნობის შემდეგ ოჯახებს ეძლევათ საშუალება, რომ ნახონ ნეშტი თავიანთი
ერთადერთი სურვილის შემთხვევაში თუ ვთქვათ ნეშტის ნახვას ყველა რა თქმა უნდა ვერ ახერხებს ეს ძალიან მძიმეა მათ აქვს საშუალება ასევე და გადაეცემათ ჩვენ მათ არტეფაქტებს უწოდებთ ნივთები რომელიც აღმოჩენილია ნეშტთან ერთად და ხშირ შემთხვევაში ეს ძალიან მნიშვნელოვანი ნივთებია ვთქვათ ქორწინების ბეჭედი ან ჯვარი ან რაღაც ნივთი რომელიც ოჯახს ძალიან ემოციურად მოქმედებს არაერთხელ ყოფილ ვარ ამის მოწვე პირადად და იმაჩნია რომ ძალიან მნიშვნელოვანი საქმე კეთდება. ძალიან მნიშვნელოვანი და დიდი მადლობა, ნუ როგორ თქვა, არ ვიცი. კი, გადაცემით საუბრობთ მე დავთარი რომ რეალურად არის ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან ემოციური ამავე დროს. რეალურად ჩვენი მაყურებლის გასაგონად ვამბობ, ალბათ გავდომაიამ ბრძანა ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს მათ ინფორმირებულობას ამის ასე ვთქვათ დასადგენად თუ არის ვინმე ვთქვათ უგზო-უკლოდ დაკარგული განსაკუთრებით იმ პერიოდში როცა იყო ეს ორი დიდი კონფლიქტი აფხაზეთისა და ცხინვალის რეგიონში და შესაბამისად შანსი იმისი რომ მართლაც ის ადამიანი ახლობელი ოჯახის წევრი აღმოჩნდეს ძალიან დიდია, რამე თუ ჩართულია ძალიან ასეთი უკანასკნელი ტექნოლოგიებით აღჭურვილი. და ორ მხრივად და ორ მაგაც ასარგებლო ის რომ ერთი ის რომ უზრუნველყოფ თქვათ პოვნას და ესე ვთქვათ ადამიანების ინფორმირებას და მეორე ის რომ თანადგომის ფარგლებში არის ის ყველაფერი რომ თქვათ მომზადება შეიძლებოდეს ამ ადამიანების და პლუს ის რომ ჩართული ამდენი მხარე რომელიც თქვათ აფხაზეთის ოსების მხრიდან ეს ძალიან მნიშვნელოვანია იმიტომ რომ ესეთი ნუ მიცვალებულებს მიცვალებულისა რომაული აი 2005-ზე როცა ვსაუბრობ აქ ბუნებრივია ისევე როგორც ქართველები ასევე აფხაზები ასევე რუსები ოსები ყველა მოისაზრება იმიტომ რომ მსხვერპლია თქვენ სწორად ახსენეთ და არანაირი მნიშვნელობა არ აქვს რომელი ეროვნების თუ ეთნიკური ჯგუფის მიეკუთვნებოდა თქვათ იყო ის სამხედრო გარდაცვალებამ თუ სამოქალაქო პირი ყველა დედა თანაბრად ელოდება საკუთარი შვილს ამ ემოციაზე საუბრობდით თქვენ და გამახსენდა ერთხელ ერთ-ერთ დედასთან მქონდა შეხვედრა, რომლის ერთადერთი ვაჟი ამოვიცანით და გადავეცით ნეშტი და სტატიას ვამზადებდით ჩვენი ვებსაიტისთვის და ქალბატონმა მითხრა ესეთი რამ, რომ ესე გთხოვ, რომ ესე დაწერო, რომ დღეს ჩემი ოცნება ახდა. და მე ბევრი კრიტიკა მოყვა მას, როგორ შეიძლება დედა ოცნებობდეს შვილის საფლავის ქონაზე, თურმე შეიძლება. და რომ გაიაზრებ დღეისათვის საქართველოში ათასობით დედა ოცნებობს იმაზე, რომ კონდეს საკუთარი შვილის საფლავის, მართლა ძალიან ესეთი ძიმე ემოციასთან არის დაკავშირებული და მე იმედი მაქვს რომ შევძლებთ მაქსიმალურად შევძლებთ. ბრძანეთ ძალიან ზუსტი რამ რომ იმაში რომ ჯერ არ არის მოძიებული და მოლოდინია იქ კიდე სხვა ფილოსოფია იმ რაღაც მოლოდინის და იმის გზნობის რომ ეგება სადღაც ცოცხალია და ყოველთვის არის ეს ახლობლობაში არის ერთ-ერთი ესეთი დიდი ხნის ამბავი სულ ელოდებოდა ეს ქალბატონი ისე თვითონ გარდაიცვალა უკვე ხნიერი, მაგრამ სველოდებოდა ის სადღაც საზღვარგარეთ არის, იქ არის, აქ არის და ეს მოლოდინი რაღაცა. დიდი მადლობა მობრძანებისთვის და დაინტერესებისთვის. კინეული, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი თემის წამოწევისთვის. დიდი მადლობა. მადლობა ტელემაყურებელს და დროებით დავამშვიდობთ. ტელემაყურებელს მომავალ შეხვედრამდე.